მეუბნის დახურვის დროს დაპირისპირება მოხდა საარჩევნო უბნის წევრებს შორის და ქეთა მოგიყვება ახლა დეტალებს. ქეთა, კიდევ ერთხელ მოგესალმები, საღაო მშვიდობის არ ხდებოდა მან. საღამო მშვიდობის და ინგედი ახ ჩვენ ვიმყოფებით ხელვაჩაურის რაიონის სოფელ ახალშენში 23 საარჩევნო უბანზე, სადაც სულ ცოტა ხნის წინ მოხდა დაპირისპირება. ჩვენ მქონდა საშუალება უბანზე შიგნით შევსულიყავით და იქ გაგვერკვია თუ რა ხდებოდა. დაპირისპირება მოხდა საარჩევნო უბნის კომისიის თავმჯდომარეს და წევრებს და ასევე სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის დამკვირვებლებს შორის. როგორც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ამბობენ, მაშინ როდესაც 8 საათზე საარჩევნო უბანი დაიხურა, ისინი ზულებით გამოუშვეს გარეთ და დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში მათ არაძლევდნენ საშუალებას, რომ საარჩევნო უბანზე შესულიყვნენ, ხოლო ამ ბრალდებებს უარყოფენ თვითონ ამ უბნის საარჩევნო უბნის თავმჯდომარე და ასევე წარმომადგენლები. ისინი ამბობენ, რომ ეს ადამიანები არ არიან არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ისინი წარმოადგენენ პარტია ნაციონალურ მოძრაობას და თავად საკუთარი სურვილით დატოვეს საარჩევნო უბნის დახურვის დროს ეს უბანი და შემდეგ აჟიოტაჟი ატეხეს. ვეხარ გარჩევნების კოორდინატორი. წაგებული არჩევნები ძალიან დიდი მარტოარად შეცდომაში შეხავს ტელევიზიას, რომ გამოყარეს გარეთო. გამოყარეს, იმიტომ ადამიანები. აი, ადამიანები გამოვიდა და იყვია რა თქმა უნდა. შევა ტელევიზიაზე გადაიღე. იმ ბატონო ტელევიზია მიიღო. ეხა ქართული ოცნების კოორდინატორი სხვა არაფერს არ ითქვით. თქვენ როგორც გაჩვენეთ, ისე ლაპარაკობთ 4 წელი. მოიყვანეს გარეთ. პოლიცია აქ გზანდებოდა, მაგრამ არანაირი რეაგირება არ გააკეთა. 20 წუთის განმავლობაში ჩვენ სანამ აქ არ მოვედით და რეაგირება არ გავაკეთეთ და პოლიციის უფროსი არ გამოვიძახეთ, მანამდე ჭიშკარს არ ცნია 20 წუთის განმავლობაში. და შემდეგ შეუშვით. ამიტომ დღევანდელ ხელისუფლება არის აგონიაში, წაგებული აქვს არჩევნები და დაყალბებამდე არიან მისული უკვე. არჩევნები დღის განმავლობაში მიდიოდა ხმაურის გარეშე, ჩვეულებრივად, როცა არჩევნები დამთავრდა და 5 დაიმუქა, ჩვენ დაგვატოვებინეს საარჩევნო უბანი. მიზეზი რა არის? მიზეზი უნდა დარჩეს ერთი წარმომადგენელი, დაინახეს აგი ჩვენ გვეძახდი ნაციონ. გითხარით, თუ ცოტა ხნის წინ მქონდა ამ დაპირისპირება საქართველო, ახლა კი სიმშვიდეა და მიმდინარეობს ხმის დათვლის პროცედურა, ისევე როგორც სხვა საარჩევნო უბნებზე. უმაღლესმა საარჩევნო კომისიამ კი სულ ცოტა ხნის წინ გაავრცელა ბოლო შემაჯამებელი ინფორმაცია, რაც შეეხება ამ მომრჩევლის აქტივობას. ეს იყო აჭარის მთლიანად აჭარაში 53% და როგორც უმაღლესმა საარჩევნო კომისიამ დაადგინა მათი ინფორმაციით, მნიშვნელოვანი დარღვევები არცერთ საარჩევნო უბანზე აჭარაში არ დაფიქსირებულა. მადლობა ქეთა აჭარიდან ბოლო ინფორმაციით. ქეთა ცისკიშვილი გვესაუბრებოდა, ახლა მე გავდივარ სტუდიიდან და სულ რამდენიმე წამში უკვე ვახოსანაია წაიყვანს ახალ ამბებს და ერთი საინტერესო დეტალი თუ დააკვირდით, მთელი 1 საათის განმავლობაში ყველა პოლიტიკური ლიდერი, რომელიც ეგზიტ პოლების მიხედვით ვერ ლახავს ბარიერს, აცხადებს, რომ მათ ჯერათ, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემების მიხედვით ისინი საბოლოოდ მაინც შევლენ პარლამენტში და მათ არ ჯერათ ეგზიტ პოლის პირველადი მონაცემებით რაღა დაგიმალოთ და ისინი მარტოები არ არიან. ბევრი ადამიანი ამ ქვეყანაში, რომელსაც ამ ეგზიტ პოლების დაკვლევების არ შეერა, საბოლოო სიტყვა რასაკვირველია უნდა თქვას ცესკომ. მე გავდივარ, რამდენიმე წამში ვახოსანაია დაგიბრუნდებათ.